რა გახდა ამ სარჩელის მომზადების საფუძველი? დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ ამ თემას მიუძღვენით სიუჟეტი. მთავარი საფუძველი გახდა ის, რომ ჩვენ მოქალაქეებმა დავინახეთ, რომ მთავრობის გადაწყვეტილებამ უგულებელყო ჩვენი სამედიცინო საზოგადოების მეცნიერების აზრი. მოქალაქეები ვფიქრობთ, რომ ჩვენც უნდა მონაწილეობა მივიღოთ სახელმწიფოს მართველობაში. როცა ვხედავთ, რომ მთავრობა შეცდომას უშვებს და ეს დანამდვილებით ვიცით, იმიტომ რომ ყველა სამედიცინო ექსპერტი ამას ადასტურებს, ჩვენ მოქალაქეებმა უნდა მთავრობას მოვთხოვოთ სწორი მოქმედება და სასამართლო არის ის ორგანო, რომელმაც უნდა შეამოწმოს და დააბალანსოს მთავრობის არასწორი მოქმედება. პირველი ეს გახდა. მეორე ყველაზე მთავარი არის ის, რომ ხანდახან ჩვენ გვგონია, რომ მთავრობის რაღაც საქმედება არ არის კავშირში 80 და 100 ადამიანის სიკვდილთან, რასაც ყოველდღე უყურებთ და ჩვენ გვინდა, რომ ეს შეიცვალოს და იმისაც, რომ რამე შეიცვალოს, რაღაც ქმედებები უნდა განვახორციელოთ. ამიტომ წავედით სასამართლოში და მოვითხოვეთ ამ უკანონო გადაწყვეტილების შეცვლა, იმიტომ რომ ყველა მართველობითი გადაწყვეტილება, თუ ის არ არის დასაბუთებული როგორც იურიდიულად, ისე სამეცნიერო წყაროებით, ის თავისთავად არის უკანონო. ეს არის მთავარი პრინციპი სამართალში. ამიტომ ამ შემთხვევაში ჩვენ ყველა სამედიცინო დარგის ექსპერტი, მეცნიერები ვართ ერთ მხარეს და მეორე მხარეს არის მთავრობა, რომელიც აღიარებს, რომ რაღაც გაურკვეველი არგუმენტაციით კომპრომისზე წავიდა მეცნიერებასთან და მიღწევებთან და ფაქტიურად რისკის ქვეშ დააყენა ადამიანების სიცოცხლე. ამიტომ ჩვენ წუთიწუთზე ველოდებით სასამართლოს გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ჩვენ კარგი მართველობა თუ უნდა მივიღოთ, ამაში სასამართლომ უნდა შეიტანოს. ანა, აუცილებლად უნდა კითხოთ, მე როგორც ვიცი, თქვენს ორგანიზაციას რამდენიმე სარჩელი აქვს შეტანილი სასამართლოში მას შემდეგ, რაც პანდემია დაიწყო, სწორედ პანდემიით გამოწვეული რეგულაციების თაობაზე. წინა შემთხვევებში რა რეაგირება მოხდა ამას და მიიღო თუ არა სასამართლომ ისეთი გადაწყვეტილება, რომელსაც ელოდით? ნამდვილად ჩვენ გვჯერა, რომ სასამართლო ხელისუფლებას აქვს ძალიან დიდი როლი ქვეყნის მართვაში. ამიტომაც პანდემიის დროს არაერთი სარჩელი შევიტანეთ. საბედნიეროდ უნდა ვთქვათ, რომ მოვიგეთ კიდეც რამდენიმე სარჩელი, მაგალითად მაყურებლისთვის რომ ვთქვათ, როგორც იცით, თავდაპირველ თვეებში ბავშვიანი ოჯახები ასევე მიდიოდა კარანტინში სასტუმროში, კოვიდ სასტუმროში. ჩვენი სარჩელის შემდეგ მთავრობა იძულებული გახდა, იმიტომ რომ სასამართლომ ასე გადაწყვიტა, რომ ბავშვიანი ოჯახს თუ შეეძლო, უშვებდა უკვე საკუთარ სახლში ამ 14 დღიანი კარანტინის გადასატანად. აი ამ შემთხვევაში ძალიან კარგად გაიაზრა იმ სასამართლომ და იმ ერთმა მოსამართლემ, რომ უამრავი ბავშვი გადაარჩინა არასაჭირო სტრესს. ჩვენ გვაქვს იმედი, რომ ახლა სასამართლო მოსამართლე ჩათვლის, რომ ყოველი წუთი მნიშვნელოვანია, ყოველი დღე მნიშვნელოვანია, რომ სწორი გადაწყვეტილებით იმართოს ეს ქვეყანა. იმიტომ რომ დღეს თუ ყავს 80 გარდაცვლილი, ამას ჩვენ არ უნდა შევეგუოთ. ეს არის არასწორი. შეცდომებია დაშვებული ქვეყნის მართვაში და ამის გამოსწორებაში ყველა მოქალაქემ უნდა შევიტანოთ წვლილი სასამართლოში წასვლის გზით, მათ შორის.